და გათამაშდა ჯეკპოტი. მოგებული თანხა გახლავთ 2 მილიონი ლარი. ბედნიერი ბილეთის მფლობელია ნუგზარ კვარაცხელ. ვარის ბოლო რასოს შეგნებულად არ ვასახელებთ. გილოცავთ ბატონო ნუგზარ. ვა 2 მილიონი მოიგე ჩემი, ვაიმე ჯეკპოტი მოიგე. ვაიმე რა გავაკეთო? რა ვქნა ჩემი? ვაიმე. ვაიმე რა ხდება? ბავში შეგვეძინა? არა რა, არა რა, ბავში შეგვეძინა კაცო, აი ახალი წელი რობოდის მაგასთან დაკავშირებით ვისროლე. რა ახალი წელი კაცო, რა დროს ახალი წელია? კაცო თებერვალი ხო ახლა? მერე? მერე რა გადარჩა? მარტი, აპრილი, მაისი, ივნისი, ივლისი, აგვისტო, სექტემბერი, ოქტომბერი, ნოემბერი, დეკემბრის ბოლოს უკვე ახალი წელია. ნუგზარი. რაღაცა უცნაურად ხარ გახარებული, რა ხდება მითხარი ახლავე? კარგი გეტყვიო ხომ გამაგრდი. მაგრა ვარ. თაკო. ჯეკპოტი მოვიგე, 2 მილიონი მოვიგე, თაკო. ჯეკპოტი. რა? 2 მილიონი. 2 მილიონი მოვიგე? მოვიგეთ ესე მრავლობიჩი არა, მე მოვიგე, მე 2 მილიონი. ხო შენ, შენ. 2 მილიონი მოვიგეთ. კუმათ, მეზობლებმა არ გაიგოს, არ შემიკარა ქვეყანა, კაცო, 2 კაპიკი მოვიგე რაღაცა. აა 112-ში უნდა დავრეკო რა. 2 კაპიკია 2 მილიონი. კუმათ, მეთქი, გოგო, მეზობლები გაიგებს, რასაკეთე? არა, დავრეკავ 112-ში და ვიტყვირო 2 მილიონის გულისთვის ორივე შენ გინდა და მკლავ. ალო. რაკენი? გაგიჟდი გოგო, რა ეფსაკეთე? ჩუბათ იყავი კაცო. არა, არა, გაჩერდი ნუგზარი. რა, ეხა ვინმე რო არ უწყა ეს სიხარული ვარ გაუზიარო, ჭება გადავირიო. ხო და მე მითხარი, აგერ ხო ცოტა ჩუმათ მითხარი. შენ გითხა? ხო. დაჯექი. ხო, რა ხდება თაკო? ნუგზარი. რა არის თაკო? ვაიმე! რა, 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 რა. ჩემა ქმარმა 2 მილიონი მოიგო. ნო, სერიოზულად, არ მჯერა გილოცავთ. აი რა მაგარი არაცილა. გილოცავთ. აი რა მაგარია. ნაკენი მოგეშვა ეხა ცოტა. კარგად ავარ. ხო, ძალიან კარგი. კარგად. 2 მილიონი რა მაგარია რა. აი მე აგარაკს ვიყიდი ეგრევე თაკო რა. ეგრევე აგარაკი უნდა. შენ იქნებ ჯერ გამოხეული შარვალი შეგეცვალა, იმიტომ რომ 2 მილიონერა კაც მთელი თბილისი გიყურებს. ხო, შევცვლი მაგასაც კაცო. აი ხო. ძილა ჩაკვალილი. მამაშენს, არა, მამაშენს გახსოვს მამაშენი რომ მეუნა ჩემი მათხოვარი სიძეა. უი უი უი. ჩემი მათხო ვერადროს ფულს ვერ იშოვის, ეს მათხოვარი ესო. აი ახლა ოქროებში უნდა აბავსო. აი ბენტლის უყიდი და მერე ნახავს ეს. ბენტლის უყიდი? უყიდი ბენტლის. ვიჭე გადაწვალე. არა, უნდა დაურეკო რა. უთხარი. უნდა დაურეკე. დაურეკე. მე ძალიან ვარ ბედნიერი. ალო, აქსენტიჩ. დავა. ხო, მე ვარ. შენი კარგი მე. რა? სამასას გადამაგდებინებ თითქოს შეურყოვისთვის? ნიჩ. ხო და ზემოდან შენი კეთილების კიდევ ერთ საფასის კი არაა პრობლემა. ნიჩ, ნიჩ. აა ბიჭო, რა შვება ფული, ა? ხედავ შენ, კაცო. ეხლა ამიტომ ნუგზარი რო გითხრა, ნუგზარი. აი, აი, აი. დედაჩემს ხوار ვაჩუქოთ ერთი 50000. იცი როგორ გაიხარდება, შეიძლება გაგიჯდეს. ხო იცი როგორი ემოციური ქალია. ხო, ემოციური კია. მე რა ვიფიქრე, იცი? ხო. 100000 ხوار ვაჩუქო და ეგრევე გული გაუსკრება, რომ ვიცი მაგის ემოციები. ციგი. ციგი. მარა რა არის, იცი თაკო? შენ ძმას ხო არ ვაჩუქოთ 1500 ლარი. მე შენ ძმასაც ვაჩუქოთ 5000. იცი რა არის ნუგზარი? შენ ძმას 5000 არ ეყოფა და ჩემ ძმას ვაჩუქოთ 10000. უფ, რაჭკვიანი ხარ? შენ ხო არ დაგავიწყდა ჩემი ცხოვრების წესი და დევიზი? არა, ღვინო დუდუკი ქალები. ხო და ეგ დაივიწყე? ეხლა ახალი დაიმახსოვრე. რომელი? იახტა, ვისკი და მოდელები. კაცები, ჩემი იღბლიანი მოღალატილა ნაილი. შენ ხვდები საერთოდ რა მხელა პრობლემას წარმოადგენ ჩემთვის? მე ძაა საყვარელი ვარ, რატო? რატო? აი იმ ხელა პრობლემას წარმოადგენ ჩემთვის, რომ ღმერთმა იცის, შემეწოდე და 2 მილიონი მომაგებინა, რომ დააბალანსოს. იგი ციგი და ძა რა საყვარელი ვარ, გიხდები ესე. არა, სუსეთი იყავი. აა ხო, ისე დენი გადაიხადე გაგითიშავენ ახლა. ხო გადავიხდი კაცო, გადავიხდი ერთი მაგას. ი გადაიხდი. მად ნახე მეორე გვერდზე უნდა იყოს ამათი ნომერი ტელეფონის. ხო და დარეკე. დარეკე და უთხარი რა ღირს 51% აქციების ბათი. უი სიგი. კიდულო. აბა რა მაგას ვერ მიყიდი ახლა. კარგი რა. კიდულო. აბა რა. ბაიმე. ხავშე.
ნუგზარ, როგორ ხარ, ჩემო ძმაო? გამარჯობა. ვერ ვიცანი ბიჭო. ვერ გიცანი? აა, ლექსო ვარ, შენი ბავშვობის ზმაკაცი. 7 წამდე ერთად რომ ვიზდებოდი ქვედაუბაში რომ ცხოვრობ, ფეხურსავ თამაშობ. აა, ლექსო, აა, ლექსო. რა მიხენი არ მე, რა დაგახსენდა ჩემო? ბიჭო, აი ტელევიზორს უყურებ და უცებ შენ არ გამახსენდი ბიჭო. ანუ მე კი მომიკითხავ. უცებ ესე იგი. უცებ მომიკითხავ ესე. უცებ გაგახსენდა. ეგრევე, ეგრევე შენ გამახსენდი, გამინათა თუ ძალიან გთხო რა, მიბძანდი რა. მოიცა, ძმაკაც 7 წამდე. ლექსო, ძალიან გთხო, მიბძანდი გენაცა. გამახსენდი. მართლა? ხო, სულ უცებ გაგახსენდი შენ. მაგარი ხარ. ნახე რა ის. ფერის. 7 წლის მერე არ უნახი ვარ და უცებ გაგახსენდი. აფერისტი, ბიჭო, ისევ მოვიდა. მოიცა, ეხლა მიღაა, კაცო. რა გინდა, ლექს? აა. ძალიან გამარჯობა. გამარჯობა, კობა გენაცვალე. რა ხდება? ჩაიუსონდა, შაქარი მინდა, როგორც. მერე ამხელა სათლი რა უბედურებაა, კაცო. თქვენი მოგების ამბავი რო გავიგე, მე ორი კოზი როგორ ხარ ეწყიდა მათქვა და ვარ აღვიგია ჯე, დავიღებ, გავანაღდებ გენაცვალე და ტომარას გაჩუქებ მერე. მოწევი რა, თქვა კამოტები დამჩანო, უხუფავ. კარგად ზანდებოდეთ. ეს ვიღა არის ეხლა? ვინ არის? რა არის? რა უნდა? მესიჯი მაქვს მათად ერთი წუთი. თაკო, როგორ გამიხარდა თქვენი ამბავი? ჯეკპოტი მოგიგიათ. მე შენი კლასელი ვარ, საკონტროლოს რო გაწერინებდი ერთხელ. როგორ მინაწები ალბათ შევხვდები მაგ. ხედავ. არა, უყურე რა. აი ნახე რა. ჯერც აიდან გაიგო, მაგ ვინ არის? ხა, ვინ არის? ამბავია. ვინ ეს ვიღაა, კაცო? რა არის? აუნდა, მართლა. აა! ნუგზა სუპერი ხარ რა. სუპერი. აი როგორ გამახარე, რომ ჯეკპოტი მოიგე რა. შენ გენაცვალე ნუგზა. გენაცვალე ბიჭო, სამდენი ხანია საიდან სადაო, კაცო? რამ გაგახსენა ჩემი თავი? მეთქი უკვე დავიწყებულის გეყოლებოდი. ნუგზა დროსი ყარულს ვერაფერს დააკლოს გენაცვალე. შენ გენაცვალე რა, მაგარი. აი ხარ, ხო, რა და გამახარე. დედას გაფიცე. მითხარი საიდან გაიგე? ნუგზა რას ამბობ? ეხა სულ ვამბობდი რომ მეთქი შენაირმა ადამიანმა უნდა მოიგო ჯეკპოტი. აი ლოცულობდი რომ მეთქი ნუგზარის ნაირმა ადამიანმა მოიგო, მაგდა შენ არ მოიგე კაცო. რა გამაინტერესებს ნუგზარ ეხა? რამდენი მოიგე კაცო? რა მოიგე კაცო? რა მოიგე? სულ რაღაც 1-2 მილიონი. ჰა, რა მოიგე? 2 მილიონი? აუ ერთი მაგდენი და პლუსში ვარ. და ისე გამიხარდა რომ რა ვიგე. კარგი, კარგი, ოკა გენოცოლი არ ინერვიულო რა, გავანაღდებ და დაგიდგები გვერდში და ბედნიერესი ვარ რა. რაღაცას კაცო, ეს ვიღაა ეხლა? ვერ გავიგე, რა ხდება დღეს? გენაცვალეთ რა. ვაიმე. აა! გაუმარჯოს. თუმცა შენ გენაცვალე, შემოსისხლო და ხორცო, აბა, როგორ ახა ბიჭო? გენაცვალე, გივი, რა ხდება? ხომ შიდობა გაქვს, კაცო? დასლაპარაკო, ბიჭო, შიდობა მაქვს, აბა, რა მაქვს? უბრალოდ შენი корпуსის წირო საავადმყოფოა, ხო ის? კი, კაცო, კი. მან ვიკეთებ შემო ძმაო ღვიძლის გადანერგვის ოპერაცია და 100,000 მიჯდება, სულ და მეთქი ბარემ აქ ვარ ძმაკაც ნახავთ ხო, ხო ხდები ხო? ხო, აბა რა, რა თქმა უნდა კაცო, კარგია, როგორ ხეს მისვლა მოსვლა და ეს აბა, აბა ნახულობ. მოდი დაჭექი თუ დაწექი თუ. აბა, რა ვიცი? მოძადი, ჩემოძადი, ენაცვალეთ. აი აქ მოდით, აი აქ. გამარჯობა, ჩემოძმაო. აი ნუგზარ ისეთი კაცია რო, რა და პირიქით. თავი იქით. პირიქით ძმაო რა. გასაკეთებ, თავი იქით. აი აქ დაწექით. ხო. პირიქით. კაცო, ეს ვიღა არის? რა ხდება, კაცო? რა? ნაბავია, კაცო, რა? ვაიმე, თაკუ არ იქა. სავსია სადარბაზო ნათესავები და უცხო ადამიანები. აი მის კერები გადაკეთე. ვაიმე! სასწრაფოდ. ნუგზარი! სასწრაფოდ. ნუგზარი, ვარ საპირო რამაში. აჰ! ვაიმე, ვეღარ ვაკავებ თაკუ. ვაიმე, რა გქონდი აქ მიშელი აიოსეში? ვაიმე, მიშელი აიოსეში. ვაიმე, ვაიმე. ხო, არ გამინაღდებია. ჯერ არ გამინაღდებია. ძოლეთ რა, ეხალხი. უცებ გავშალო და გავანაღდე და დაგინჯები ვერცი ყველას. აგარი კაცი ხარ. ჯერ არ გამინაღდებია, რა გინდა? სულ თქვენ გენაზო. აი ნუგზა, შენ გახუტუნე რა, მაგარი კაცი ხარ. აი ყველა რა უყვარს რა, ყველა გამინაღდებია ჯერ. არა, ვეცი რა, აი ნუგზა გახუტუნე.